გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში შემოგთავაზებთ unboxing-ს და მოკლე განხილვას Coilovers-ზე, რომელიც გამოგვიგზავნა კომპანია MaxPeedingRods-მა. შევთანხმდით ამ კომპანიასთან კოლაბორაციაზე და როგორც ხედავთ, პირველი ნაბიჯები უკვე გადავდგით კიდეც. გამოგვიგზავნეს სრულიად ახალი Coiloverები ჩვენი გოლფსამისთვის, ჩვენი პროექტისთვის. ასე რომ გავხსნათ ახლა ეს ყუთი, ვნახოთ როგორი Coiloverებია, გავუკეთოთ ესეთი მინი პრეზენტაცია და შემდეგ გადავიდეთ უშუალოდ განხილვაზე. რაც შეეხება განხილვას, განხილვა შეგვიძლია დავიწყოთ იმით, თუ ზოგადად რატომ ქვია მსგავსი ტიპის ამორტიზატორს Coilovers. Coilovers არის უბრალო აბრევიატურა, რაც ნიშნავს Coil Over Shock Absorber. ზამბარა ამორტიზატორის გარშემო. სწორედ მსგავსი ტიპის ამორტიზატორებს ქვიათ Coiloverები. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ამორტიზატორს, ესეთი ახალი დეტალი მე იდეაში მარტო სხვა იუთუბერების რევიუებში მაქვს ნახი და ალბათ Google-ში მაქსიმუმ. ძალიან მიხარია, რომ მსგავსი ტიპის დეტალის განხილვა ხდება ჩვენს YouTube არხზეც, რაც თქვენი ძალიან დიდი დამსახურებაა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის. ეხლა კი ეს ამორტიზატორი განვიხილოთ ზოგადად, სათითაო დეტალს გავყვეთ და გეტყვით თუ რა ფუნქციას ასრულებს უშუალოდ გადაადგილების დროს და როგორ მუშაობს Coilovers. დაშლით დავშალეთ და შეგვიძლია დავიწყოთ დეტალური განხილვა. უშუალოდ ამორტიზატორი არის აი ეს ნაწილი, რომელიც ძის აი ამ ცილინდრში. ეს ცილინდრი კი გვაძლევს საშუალებას დავარეგულიროთ ჩვენთვის სასურველ პოზიციაზე მანქანის სიმაღლე თუ სიდაბლე, რომელიც რეგულირდება აი ამ რგოლით. ხოლო მეორე რგოლი კი საჭიროა იმისთვის, რომ სასურველ ზომაზე, როდესაც დავაყენებთ მანქანის სიმაღლეს, ეს სიმაღლე უბრალოდ რომ დავაფიქსიროთ. რადგან მოხვევის დროს არ აქვს მნიშვნელობა მარჯვნივ თუ მარცხნივ, ზამბარა ტრიალებს და ამ რგოლმაც რომ არ იტრიალოს, ფიქსაციისთვის არის საჭირო მეორე რგოლი. შემდეგ კი გვაქვს ესეთი პატარა ზამბარა, რომელსაც აქვს შემდეგი ფუნქცია. როდესაც მანქანით გადავაადგილდებით, გზის მცირედი ტალღები და ვიბრაციები რომ გადმოვიდეს ამ ზამბარაზე და არ გადმოვიდეს ეს დარტყმები მანქანის წარაზე. ანუ სპორტულობასთან და სპორტულ სიხისტესთან ერთად კომფორტულიც რომ იყოს გადაადგილება. ასევე გვაქვს ესეთი დარტყმის საწინააღმდეგო ბალიში, რომელიც მუშაობს შემდეგნაირად. იმაზე მეტად თუ დაიკეცა ამორტიზატორი ვიდრე ეს დასაშვები ნორმაა, რომ არ დაზიანდეს, დარტყმას იღებს ეს ბალიში და შედეგად აღარ ზიანდება უშუალოდ ამორტიზატორი, რაც ნუ ძალიან კარგი ნაწილია იმისთვის, რომ ამ ამორტიზატორმა დიდხანს და გამართულად იმუშაოს. შემდეგ მოდის უკვე ესეთი დიდი ზამბარა, რომელიც ასრულებს შემდეგ ფუნქციას. მაგალითად, მოსახვევში, როდესაც შევდივართ ჩქარა და მანქანის სიმძიმის ცენტრი გადადის მოხვევის საწინააღმდეგოდ, აქ უკვე ეს დიდი ზამბარა მოდის მოქმედებაში და მანქანას უკეთებს ფიქსაციას.
რომ ზედმეტად არ გადაიხაროს და მოსახოვში საბურავები მეტად იყოს მოჭიდებაში, რაც რა თქმა უნდა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოსახოვში სტანდარტულ ამორტიზატორებთან შედარებით ბევრად უფრო სტაბილურად იდგეს მანქანა. სწორედ ეს ფუნქცია აქვს სპორტულ ამორტიზატორებს, გვეხმარება მანქანის სიმაღლის დარეგულირებაში, მეტად სტაბილურად რომ იდგეს მანქანა მოსახოვში თუ ზოგადად მანევრის დროს და გქონდეს ბევრად უფრო ლამაზი ვიზუალი. მთავარი მიზეზი კი რატომაც ვანაცვლებს ძველ დაკიდების სისტემას ახალი დაკიდების სისტემით არის ის, რომ ძველი ამორტიზატორები არის საკმაოდ ხისტი. იმდენად ხისტია, რომ როდესაც მანქანაში ჩავდგე ერთდარბა ტურბო ძრავი და მანქანამ დაიწყო 200 კმ/სთ სიჩქარეზე მეტით გადაადგილება, ავტობანზე მქონდა ესეთი პრობლემა. როდესაც ამ სიჩქარით მივდიოდი, მთელი ეს ვიბრაციები და ტალღები რაც ჰქონდა გზას, მოდიოდა არა დაკიდების სისტემაზე, არამედ მთლიანად მანქანის წარაზე. მანქანა იწყებდა საშინელ არტიკულაციას, ანუ ხტუნაობას და ძალიან დიდი შანსი იყო იმის, რომ საერთოდ დაკარგულიყო მოჭიდება ასფალტთან საბურავების და მანქანა უბრალოდ სხვა მიმართულებით წასულიყო. ამიტომ ეს ახალი ამორტიზატორები დაგვეხმარება, რომ ეს პრობლემა აღარ გქონდეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ იმისთვის, რომ იწერთ არხს და იწონებთ ვიდეოებს და სწორედ ეს მაძლევს იმის საშუალებას, რომ მსგავს კომპანიებს მივწერო, რომ გვერდში დაუდგნენ ჩვენს YouTube არხს. ასე რომ დიდი მადლობა თქვენ, რომ გვერდში უდგახართ ამ YouTube არხს, თქვენი არხის გამოწერით და ვიდეოს მოწონებით. ეხლა კი მინდა მადლობა გადაუხადო MaxPeedingRods. Thank you guys from MaxPeedingRods for supporting us. It means a lot for us, and I think in future we will collaborate again and make some good and interesting videos together. Thank you guys again. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით. მომდევნო ვიდეოს სიახლეებს აუცილებლად გაგაცნობთ YouTube-ის პოსტში, თვალი ადევნეთ და გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, რომ მსგავს დეტალების განხილვები კიდევ იყოს ჩვენს YouTube არხზე. მადლობა და დროებით.